შესაფარი მკაცრი სანიტარული ჰიგიენური პირობების მიუხედავად არ არის სასურველი ლეკვებისა და კნუტებისათვის. ჩვენ ლეკვებისა და კნუტების მომვლელებს ხელით გვიწევს მათი გამოკვება. ვცდილობთ შევქმნათ შესაბამისი გარემო პირობები, დავუთფუნოთ ადგილი და ჩაუტაროთ საჭირო პროცედურები. ისინი განსაკუთრებით იზოლირებული არიან თავშესაფარში, მაგრამ დედის გარეშე მათი თავშესაფარში ყოფნა არარაციონალური და სარისკოა. ცხოველებს პატარა ასაკში ძალიან სუსტი იმუნური სისტემა აქვთ, ამიტომ ადვილად შესაძლებელია დაინფიცირდნენ ჰაერწვეთოვანი გზით გადამდები დაავადებებისგან. ამიტომ აუცილებელია პატრონებმა გაასტერილონ თავიანთი ცხოველები, რადგან მათი კნუტები და ლეკვები არ მოხვდნენ ქუჩაში. ჩვენ საკმაოდ ხშირად მოგვმართავენ მოქალაქეები ლეკვებისა და კნუტების თავშესაფარში გადაყვანის სურვილით. ამიტომ ამ საკითხს აუცილებლად ვუხსნით მათ. ასევე ვუხსნით, რომ მათ შესაძლოა ყავდეთ დედა და ვურჩევთ, რომ დაათვალიერონ ტერიტორია და დაელოდონ მის გამოჩენას. აქვე მინდა ავღნიშნო, რომ თავშესაფარში არაერთი მიტოვებული და დაკარგული ცხოველი ხვდება. და კიდევ ერთხელ გთხოვთ, შინაური ცხოველის აყვანის მსურველებმა ისინი აიყვანეთ თავშესაფრიდან, რათა შევძლოთ მეტი მათგანის გადარჩენა ქუჩის მძიმე პირობებისგან.